ესე იგი რა შვები ეხლა? ეს არაჩვეულებრივი დამჭერებიც დაგვიმჭირა, მან მეორე და მესამე ხელია ესენი. აქ კუთხეებში, ვინაიდან უნდა შეჯდეს, ხო ბურტღი? უნდა შეჯდეს, როგორც ამბობს ბურტღი. ამიტომ 4 სანტიმეტრი აი ამ კუთხევანად მოვხაზე და გამოვჭერი, აი გამოვჭერი, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს არ არის სათანადოდ გამოჭრილი, ამიტომ საჭრეთელით ეხლა გამოვჭრი უფრო კარგად. აბა ვნახოთ რა გამოვა. ხის ხელოსანიც გავხდი. აბა მოიცადე ბურტყუნია, თურმე რამდენი რამე შეგვძლებია და არ ვიცოდი. გადავწყვიტე ძაღლის სახლები ვაკეთო. რა, არ შემიძლია თუ რა? იქნებ მე ამ ჯიხურის დირექტორი ვარ. ჩემ თანამშრომელს რო შენიშვნა მივცე და გაუყვაო. არ შემიძლია თუ რა? რა? აი ესე. აი ესე. ეხლა ვნახოთ რამდენად შევა. მოხსნათ დამჭერები. ესე. აჰა, მზად არის. ეს კუთხე მზად არის, ეს მზად არის, ესეც მზად არის. აბა შევსვათ ახლა. რა სიტყვი ბურტყი? ბურტყი გულშემატკივრებს. აი ასე. აი ასე. აჰა, ესე იგი ის შევა იქა, ეს აქა, ბურტყის ცხვირი გაწიოს უნდა იქიდან ესა. აი ესე. ვუალა. აუ. ამას გონია რომ მეხმარება ეხლა. არ მეხმარები, არა, ხელს მიშლი, მოიცადე. აი არ არის ბოლომდე შესული, ესე იგი ეს არკა უნდა მეტად გამოვჭრათ. აქეთ მისულია თითქმის. აჰა. კაი, საჭრეთელად გამოვჭრი ეხლა ამას. ეს კუთხოვანები უნდა მოიხსნას, ესეც ხელს უშლის და აი ესე გამოვჭრი ეხლა და ვნახოთ.